საქართველოს მთავრობამ ახალი აქტი მიიღო, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიებზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებს გარკვეულ შეზღუდვებს უწესებს. კონფლიქტზე მომუშავე ყველა საერთაშორისო უცხოურ და ადგილობრივ ორგანიზაციას ავალდებულებს 6 თვეში ერთხელ ანგარიში საკუთარი საქმიანობის შესახებ საქართველოს მთავრობას ჩააბაროს. პროექტის დაწყებამდე კი არასამთავრობოებმა დეტალები რეინტეგრაციის სამინისტროსთან უნდა შეათანხმოთ, რატომ გახდა საჭირო აქტის მიღება და შეზღუდავს თუ არა ახალი კანონი არასამთავრობო ორგანიზაციების საქმიანობას. ანი თამაზაშვილი კი ამბობთ. საქართველოს მთავრობამ ახალი დადგენილება მიიღო, რომლის მიხედვითაც არასამთავრობო ორგანიზაციებს მთავრობა გააკონტროლებს. ახალი აქტი იმ NGO-ებს შეეხება, რომლებიც კონფლიქტების თემაზე მუშაობენ. დადგენილების მიხედვით არასამთავრობოები ვალდებულ მიიქნებიან 6 თვეში ერთხელ რეინტეგრაციის სამინისტროს საკუთარი საქმიანობის შესახებ ანგარიში ჩააბარონ, ხოლო კონკრეტული პროექტის დაწყებამდე ნებართვა მთავრობისგან აიღონ. არის საფრთხეები და შესაბამისობა იმისა, რომ ვიღაცამ არასამთავრობო ორგანიზაციის სახელი განახორციელოს გარკვეული ქმედება, რომელიც ზიანის მომტანი იქნება ზოგადად კონფლიქტის დარეგულირებისათვის, ამიტომ აუცილებელია გარკვეული შეზღუდვები იყოს ამ მიმართულებით დაწესებული. ეს იქნება მხოლოდ იმ ჩარჩოებში, რომ რაიონების საფრთხე არ შეექმნას ზოგადად სამთავრობო პოლიტიკას ოკუპირებული ტერიტორიებთან მიმართებაში. შესაბამისად აუცილებელია კოორდინირებული იყოს მუშაობა ყველა ორგანიზაციას შორის, მათ შორის მთავრობასა და არასამთავრობო ორგანიზაციებს შორის. რესპუბლიკელი თინეხიდაშვილი აქტის მიღების მიზეზეც ხელისუფლების ფინანსურ დაინტერესებას ასახელებს. თინეხიდაშვილი მიიჩნევს, რომ საქართველოს მთავრობა პროექტის განხორციელების უფლებას მხოლოდ იმ ორგანიზაციებს მისცემს, რომლებიც მის მიმართ ლოიალურია. ასეთი ტიპის ორაზროვან აქტებს ხელისუფლება იმიტომ იღებს, რომ უნდა რომ ყველაფერი კონტროლქვეშ ჰქონდეს და მათ შორის ის საერთაშორისო დახმარებას, რომელიც ქვეყანაში მოდის, დახმარება, რომლითაც ხშირად სარგებლობენ ისეთი არასამთავრობო ორგანიზაციები ქვეყანაში, რომ ხელისუფლების მიმართ მაინცდამაინც ლოიალურად არ არის განწყობილი. და სავარაუდოდ მათი ამოცანა ის არის, რომ ყველა პროექტით მოსარგებლე უნდა იყოს, ისე როგორც ვთქვათ, ყველა ბიზნეს პროექტით მოსარგებლე, ყველა ტენდერით მოსარგებლე მათი მეგობრების ფირმები არის, ეხლა საერთაშორისო პროექტებით მოსარგებლეც მათი მეგობრების და ხელისუფლებისადმი ლოიალურად განწყობილი არასამთავრობო უნდა იყოს მხოლოდ ქვეყანაში. მიზანი არის ძალიან ერთი და მარტივი, რომ მაქსიმალური შედეგი მივიღოთ ყველა პროგრამებიდან და პროექტებიდან, რომლებიც ხორციელდება ოკუპირებულ ტერიტორიაზე. კონტროლი არ იქნება მაშინ, როდესაც ჩვენ მათ ფინანსებს გავაკონტროლებთ. ამ დოკუმენტში არსად აღწერია, რომ ჩვენ ვიღაცის ფინანსების გაკონტროლებას ვაპირებთ. კონფლიქტოლოგების თქმით, ინფორმაცია და მათი მუშაობის დეტალები ხელისუფლებისთვის ამ დრომდე ხელმისაწვდომ იყო. არასამთავრობო ორგანიზაციებში ამ აქტის მიღებას ერთგვარი თავისუფლების შეზღუდვა დაფასებენ. მთავრობას ჰქონდა სრული ინფორმაცია იმის შესახებ, რა პროექტები ხორციელდება და რა ფული იხარჯება ასეთ პროექტებზე, მაგრამ ამ შემთხვევაში მე ვთვლი, რომ ეს არის სრული იმისა, რომ მთლიანად იყოს გაკონტროლებული საერთოთა სფერო მოღვაწეობის. და ჩვენ უკვე პრაქტიკულად გადავდივართ ახალ ეტაპში, რომელსაც უკვე ქვია, რომ არასამთავრობო სექტორს არ ეძლევა საშუალება დამოუკიდებლად გადაწყვიტოს, რას მოიმოქმედებს, რა პროექტს წარმოისწრებს, როგორ მიიღებს დაფინანსებას და როგორ განახორციელებს ამ პროექტს. ავალდებულება შეიძლება არასწორი ფორმაა, მაგრამ თავისთავად, რომ საზოგადოებამ, ხელისუფლებამ იძლევეს რა რესურსი აქვს მას, ხო? ხოდა არ იქნება უნდა მესენბონი ფორმა არ მომწონს მე აი ამ გადგენილების თავისთავად აზრი ჩემთვის მიუღებელი არ არის. ოპოზიციის არასამთავრობო ორგანიზაციებიც მიიჩნევენ, რომ ახლად მიღებული აქტი ზოგადი და კონკრეტიკას მოკლებულია. კონფლიქტოლოგების თქმით, აუცილებელია ზუსტად იყოს გაწერილი, თუ რისი უფლება აქვს ამა თუ იმ ორგანიზაციას. დებულება ძალაში 13 ოქტომბრიდან შევიდა.